მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ, რას გადავიღებთ, არ ვიცი, კაი, car parking-ს გადავიღებთ. ო, ნახე რა, ოპა. ცეკვა მოსყლა წადი. ხო. მე აბა მიესალმეთ ბიჭებო. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. და მოკლედ დავიწყოთ რა. აუ ბიჭო, ხო, რა შვები აბა როგორ ხარ? ბიჭო რა შენ რა ვარ რა. ხო, წინაზე ერთ-ერთმა კომენტარმა დაგვიწერა, ერთ-ერთმა კომენტარმა მეთქი რა, დაგვიწერა რომ ING იყიდავ და პირდაპირ გავაკეთებინოთ ჩვენ ხელოსანს რა, ხო და ეხლა ბიჭო ჩვენ პოლიციის განყოფილებაში ხო უნდა მივიდეთ. ხო. ხო და აუ ნახე რა ლამაზები არიან ტო AMG, ალეს ხო უნდა და Rolls-Royce. ნუ ჩვენი არაა, მაგრამ კაი, რითი წავიდეთ? წამო არა, როლსით არა, ბიჭო, AMG-ით წავიდეთ, იმიტომ რომ როლსით გვიცნობენ. წამო. აი ეს ახალი მანქანაა. განყოფილებაში რა. ბიჭო, ანუ შენ შემოხვალ თუ რას იზავი? ბიჭო, არა, მე გარეთ დავდგები, კედელს ამოვეფარები და მოისმენ. აი. გენებია ეხლა ანუ არ დაგვწავა, ხო ხდები? ვაიმე, ვაიმე, სად მივდივარ, აუ საწრავე ჩემი. წადი, მაქედან რაცხოვანი. აქედან? თუ არა? არა, არ არის. მე შემოვატრიალებ. ბიჭო, ისე შეიხს ხო არ მივყიდოთ ეს AMG-ც, ჰა? თუ არა? ეს სპორტული კი არის და. ჩვენთვის კაი იქნება რა. არა, ჩვენ გვინდა ერთი სასიარულო მანქანა, აი ძალიან სწრაფიც რო არ იყოს და ეს მაგარი სწრაფია. მყავს, მაგრამ მე რო გამიფუჭდეს, ან შენ რო გაგიფუჭდეს. ეხა რას ვიზამ, იცი? წამო იმენა განყოფილება. ვაუ, რას რეალებს. ესე კაია თოვლი აღარ არის მეგობრებო. ესე იგი შენ გადადი, მიდი შენ გადადი. წამო და მე ეგერ კედელს ამოვეფარები რა, ეგერ ბოსი დგას მე მგონი შიგნით. მე აგერ დავდგები. ვითომ ხო, მიდი შედი. რანაირად აქვს კარი ბიჭო ამათ დაკეტილი. ანუ ძალიან დიდი ძალა გამიღე. აი, დიახ, უფროსი თქვენ ბრძანდებით? გამარჯობა ჯერჯერობით. მოკლედ, რისთვის მოვიდი, რისთვის გაფრთხილეთ? ეხლა ვიყურე. ანუ მანქანებს პარავენ, ანუ მანქანებს, ანუ ერთი მანქანით რომ მიდივარ, მეორეს პარავენ და ანუ არ ვიცი ვინ არის, ეჭვიც არავისზე მაქვს დიდი და რა ვიცი. ეს თუნდაც ჩაერთოს გამოძიება საქმეში. ჩვენ ძეებიდან დავიწყებთ, დავინახოთ ვინ იპარავს მანქანები. კარგი, იმედი მაქვს მალე დაიწყებთ და დაიჭერთ. ხო, ვეცადებით. კარგი, ნახვამდის. ნახვამდის. ბიჭო, რაო? წამ, რაო? გზაში მომიყევი. ყველაფერი ვუთხარი რა რომ ისა გამოძიებას აუცილებლად ანუ ჩავთვალთ ამ საქმეში რა, მაგრამ იმედი მაქვს არ დაივიწყებენ. კაია, კაია. აი ხა წამო ჩვენ სახელოსნოს მივადგინთ. ბიჭო, ისე კარგად ჭიმავს რა გინდა. კი, მე მგონი ეს ხელს რა გავატესტე გავტესტოთ ან რამე. ჯერ არ გვინდა ეხა წამო. ხო, ეხა მართლა პოლიციამ უნდა დაგვიჭიროს. დაგვიჭიროს არა, დავაჯარებ. თუ ჩემ სახლს რომ ნახევან დაგვიჭერენ. ო ბიჭო, ისე რა კაი იყო, არა კიდევ კაი, ანუ რა კაი იყო პოლიციას რო მივმართეთ რა ეს ამბავი რა. აუ ბიჭო, ნახე რა ლამაზადაა ჩამწკრივებული ეს სავინო. ხო, ძალიან კაი ფენით რა პოლიციაში რო წავედით ეს ისე. აუ ხო რა. ბიჭო რაღაც აუ რა მანქანის ხმა მესმის. საიდან არის მანქანა? ბიჭო, რაღაც ადრიფავს, კაი დაანებეთ ამ. ე, ჯემალა ბიჭო. ჯემალა არ არის? ოე, ჯემალ, შენ ხარ ბიჭო? დიახ. დიახ კი არა, სადა ხარ ბიჭო, რატო გადაიკარე? რა მითხარი ბიჭო? არ შეჩნდა ბიჭო. აუ ეს რა? რავი კი არა. შენ იპარავ ბიჭო ჩვენი გარაჟიდან მანქანებს? არა, მე მართლა არ ვიცი. ეხა თქვი დროზე. თქვი მეთქი. რა ბიჭო თქვი ეხა მართლა მე მგონი შენ იცი ოეჭველი. ამან იცის ხო? წესით. ვინ? მე მგონი რაღაც მაფიაო იძახის და ვერ ამბობს თუ რა შვება. მე ბიჭო მე მგონი ბიჭო ერთ წამ აქეთ გამო. მოდი. ბიჭო მე მგონი რომელიღაცა მაფიასთან თანამშრომლობს. <clears throat> კაი ხო. ბიჭო ვინ იპარავს მითხარი? მაფიებიდან ხო არ იპარავს ვინმე, ან რუსული, ან ქართული, ვინ ხო არ იპარავს ბიჭო თქვი? მგონი რუსული იპარავს. რუსული. ეხა რუსული მაფია? ერთ წამი აქეთ გამოვა ბიჭო. ბიჭო, თუ მართლა რუსული მაფია დავაბრუნოთ და თუ არა და გავუშვათ ვაფშე აქედან ფეხის გვერდით რა. ბიჭო, მართლა რუსული მაფია, ანუ რო ბიჭო, ანუ რუსული მაფია არის თბილისში, კი, ჩამოსული საქართველოში არის. კაი, ძმაო, ეხა მომისმინე, თუ მართალია, სახელოსნოში დაგაბრუნებთ. თუ გაწყობს და თუ არა და ფეხის, ანუ გაგიშვებთ ვაფშე, ანუ აღარ დაგვინახები რა. გაიგე? შენ რო იცოდე, ჩვენ ხელოსანი გვყავს და თუ ეს მართალი ამბავი იქნება, ბიჭო, რა შვები, რატომ იჯახები? ხო. ხო. დაგაბრუნებთ რა. თუ არა და უკვე ხელოსანი გვყავს ჩვენ. კაი, წადი ეხა მოუსვი აქედან. წადი, მიდი. ვა, ბიჭო, ჯემალ რომ მოგვადგა ხალხო, თან თავისი ფეხით მოვიდა ჯემალა. ხო, ბიჭო. ბიჭო, და ანუ ეხა ეგ რო იტყუებოდეს აქ არ მოვიდოდა. ბიჭო, და ნახე რა ლამაზად იყო ჩამწკრივებული ამის მანქანაც ერთად. ანუ მე მგონი ბიჭო, ანუ მართლა არ მოვიდოდა რა, მე მგონი მართალს იძახის. შემდეგ ვიდეოში მეგობრებო გავარკვევთ მართლა, ჰა? შემდეგ ვიდეოში არ მოვიდოდა ეხა. რავი, ხო. მოკლედ, შემდეგ ვიდეოში გავარკვევთ ჯემალა ტყუის თუ მართალია. და ბიჭო, რა ვიცი. ბიჭო, ჯემალა დავაბრუნოთ ისე. პოლიციაში თუ არ მისასვენებ და ანუ უთხრა რომ მაშინ გამო ანუ აღარ იყო საქმეში რა, ისე გამოძიება აბა ანუ რა ვიცი რა. კაი, მოკლედ ჩვენ აქ მოვშვებით ვიდეოს. მიყვარხართ ყველანი, იმედია გისიამოვნეთ ეს ვიდეო, მოგეწონათ. მადლობა გადავუხადოთ ჩვენ ბიჭებს, Alex Games, ისე ჩვენი სპონსორი Alex Games-ი. უბრალოდ გიორგის და მეორე გიორგის, ორი გიორგი ვყავს ხო და? ორი ალექსანდრე, ორი გიორგი, ნაის ხო? მოკლედ, იმედია მოგეწონათ ვიდეო. აქ მორჩება ჩვენი ეპიზოდი და დაიმშვიდობეთ ბიჭებო. ნახვამდის მეგობრებო. კარგად.